აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის განათლებისა და კულტურის სამინისტროსთან არსებულ ვალერი არქანიას სახელობის არტგალერეაში სოხუმის დიმიტრი არაყიშვილის სახელობის სამუსიკო სასწავლებლის ორგანიზებით საახალწლო კონცერტი გაიმართა, რომელშიც სასწავლებლის მოსწავლეები და მასწავლებლები მონაწილეობდნენ. კონცერტზე შესრულდა კლასიკური, საესტრადო და ხალხური ნაწარმოებები. ეს არის ერთგვარი ანგარიში, როგორც ხელმძღვანელობის წინაშე, ჩვენი დირექციის წინაშე, ასევე მშობლების წინაშე. საახალწლო კონცერტია, ძალიან ისეთი ხალისიანი, სასიამოვნო. მონაწილეობს აბსოლუტურად ყველა განყოფილება, ვინც არის და ყველანაირად ვცდილობთ ჩვენც პედაგოგებიც რაღაცნაირად გავუხალისოთ ბავშვებს ეს დღესასწაული. ამ კონცერტით გვინდოდა გვენახებინა საზოგადოებისთვის ჩვენს მიერ შესწავლილი მასალა, მთელი წლის განმავლობაში შესწავლილი მასალა და მეგონი გამოგვივიდა კიდევაც. მე ვარ გიტარის ჯგუფიდან და ამ კონცერტზე წარმოვადგინეთ ირაკლი ჩარუკიანის მენატრება. შევასრულეთ ვიოლინოსთან ერთად ეს მენატრება და ძალიან კარგი გამოვიდა. საღამოს ესწრებოდნენ აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარის მოვალეობის შემსრულებელი ვახტანგ ყოლბაია, აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარე გია გვაზავა, აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის განათლებისა და კულტურის მინისტრი დიმიტრი ჯაიანი.